გამარჯობა, მე ვარ თამარ ბიგვავა, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი. ბეუფლები ჟურნალისტის პროფესიას. დღეს გაგაცნობ ჩემეულ ხედვა შაბათის კურიერთან დაკავშირებით. შაბათის კურიერი პოლიტიკური ტოკ-შოუა და ის რუსთავიორის ეთერში, როგორც გადაცემის ახალწოდებიდან ირკვევა, შაბათობით გადის. გადაცემას გიორგი გაბუნია უძღვება, თუმცა ყველა იმ მაყურებელს, ვისაც შაბათობით ცისფერი ეკრანის ყურების საშუალება არ აქვს, გიორგი გაბუნიას სამშაბათობითაც შეუძლია შეხვდეს გადაცემაში არჩევანი. გადაცემა ეთერშია 21 საათზე ქრონომეტრაჟით 90 წუთი. ვისთვის ამ ბევრი თუ ცოტა დროის ფარგლებში წამყვანს აქვს ამბიცია გვესაუბროს დღის აქტუალურ თემებზე. შაბათიდან შაბათამდე შაბათის კურიერს წითელ ზოლად გასდევს სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ის საინფორმაციო პოლიტიკა. ადვოკატი და მისი ოჯახის წევრები დარწმუნებულნი არიან, რომ თათუხაშვილის სამართალდამცველებმა სასურველი ჩვენების მისაღებად გაიტაცეს და აწამეს. ინფორმაციის მიწოდების პარალელურად სხვადასხვა საკითხებზე მსჯელობისას გადაცემაში ერთვებიან როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ექსპერტები, თუმცა ხშირად ბალანსი დარღვეულია. რესპონდენტებს შორის ოპოზიციის წარმომადგენლები ჭარბობენ. სამართლიანობა მოითხოვს და უნდა აღვნიშნოთ, როგორც გადაცემის წამყვანი ამბობს, არც თუ იშვიათად გადაცემაში მონაწილეობაზე თავად მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ უარს. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ გადაცემის წამყვანი სიძულვილის ენაზე უარს ამბობს. ის ცინიზმით გამოხატავს სათქმელს. პოზიცია, სადაც აშკარად იკვეთება ჟურნალისტის პოლიტიკური გემოვნება, მაყურებელში გაღიზიანებას იწვევს. რაც შეეხება გადაცემის ფორმატს, ის არაფრით განსხვავდება და გამოირჩევა სხვა პოლიტიკური ток-შოუებისაგან. აქაც დომინირებს კრიტიკა ხელისუფლების მიმართ. დასთან გვაქვს აქ საქმე, შერჩევით სამართალთან თუ არაკომპეტენტურობასთან. კარგი იქნებოდა ამ შეკითხვის დასვა მთავარი პროკურატურისთვის შემძლებოდა, თუმცა უცხება ამავე განცხადებაში ამბობს, რომ მიზანშეწონილად ართulis კომენტარის გაკეთებას ადვოკატ ირაკლი ზაქარიაშვილისა და ბაჩუ ახალაიას მეუღლის ანი ნადარეიშვილის ტყუილებზე. სტუდია სრულიად შეესაბამება გადაცემის ფორმატს. წამყვანი ცდილობს მოირგოს მკაცრი იმიჯი. სულ ეს იყო რის თქმაც მინდოდა, მერწმუნეთ ყოველი სიტყვა კრიტიკული თუ საქებარი მხოლოდ კეთილი განწყობით ითქვა.